გარეგნობასთან ერთად აუცილებელია ვიზრუნოთ ჩვენს ჯანმრთელობაზეც, რაც მაგალითად სწორ კვებაში უნდა აისახოს. მნიშვნელოვანია ზამთრის რაციონი ისე შევარჩიოთ, რომ ორგანიზმი არ გამოიფიტოს. აუცილებელია სხვადასხვა ვიტამინისა თუ ციტრუსის მიღებაც. მოვისმინოთ ექიმის რჩევები. მე ვარ მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მედ ცენტრის ექიმი, თერაპევტი თამარ დონდუა. Და ჩვენი დღევანდელი თემა შეეხება იმას, როგორ შევხვდეთ მომზადებულები ზამთრის პერიოდს. ეხა მოგეხსენებათ, არის უკვე გვიანი შემოდგომა, ძალიან ჩქარა, დადგება ზამთარი. ზამთრის პერიოდში ადამიანის ორგანიზმი, როგორც ყველა ცოცხალი ორგანიზმი, გადადის დაზოგვის ეფექტზე. მზისხივის რაოდენობა და დღის ხანგრძლივობა კლებულობს, აქედან გამომდინარე ჩვენს ორგანიზმში მეტაბოლური პროცესებიც უფრო ნელდება. პლუს ამასთან ძალიან ბევრი საკვები ელემენტი, რომელსაც ვღებულობდით ზაფხულის განმავლობაში, ჩვენს ორგანიზმში რა თქმა უნდა ნაწილობრივ გროვდება, მაგრამ არის ისეთი ელემენტები, მაგალითად როგორც არის ვიტამინები, რომლებიც ყოველდღიურად უნდა მივიღოთ. მათი დაგროვება, ძირითადად წყალში ხსნადი ვიტამინებია ეს, მათი დაგროვება ორგანიზმში არ ხდება და ამიტომ აუცილებელია ჩვენი რაციონიც ისეთი იყოს და ისე იყოს მორგებული ამ პერიოდზე, რომ ჩვენ არ განვიცდით სხვადასხვა საკვები ელემენტების დეფიციტს. იმის მაგივრად, რომ მივიღოთ რაღაც მულტივიტამინური პრეპარატები, თუმცა ესეც კარგია გარკვეულ შემთხვევაში, უმჯობესია რა თქმა უნდა დავაბალანსოთ ჩვენი კვება. ჩვენ ისეთ კარგ რეგიონში ვცხოვრობთ, სადაც მთელი წლის განმავლობაში ფაქტიურად ახალი ხილი და ახალი ბოსტნეული გვაქვს. მათ შორის ეხლა შემოდის ციტრუსი, რომელიც ძალიან მდიდარია სხვადასხვა ვიტამინებით და მათ შორის ერთ-ერთი საუკეთესო ვიტამინით, რომელიც ზამთარში მჭირდება, ეს არის C ვიტამინი. პლუს ძალიან ბევრია ფეიხოა, კივი, სხვადასხვა ჯიშის მსხალი, სხვადასხვა ჯიშის ყურძენი, ესენი ყველაფერი არის და რა თქმა უნდა ჩვენი რაციონი ისე უნდა შევადგინოთ, რომ არ განვიცდით ვიტამინების ნაკლებობას. ვიტამინი თვითონ სიტყვა სიცოცხლეს ნიშნავს და მართლაც სიცოცხლის მომცემია. დაბალანსებული კვება აუცილებელია ცილა, ცხიმი და ნახშირწყალი. თუმცა ასაკოვან პაციენტებში ცხოველური ცხიმის რაოდენობა შეიძლება შევამციროთ, მაგრამ ბავშვებში არ შეიძლება ცხოველური ცხიმის შემცირება და არც რძის პროდუქტის შემცირება. ასევე მნიშვნელოვანია კვერცხის მიღება და ცალკე გამოყოფთი ვეგეტარიანელების და ვეგანების ჯგუფ. მათ უნდა მიაქციონ ყურადღება იმას, რომ შემცველობა სხვადასხვა ვიტამინების, მათ შორის B12 ვიტამინის, რომელიც ძირითადად მიიღება და რკინის მიღება ხდება ცხოველური წარმოშობის ცილისგან, ეს არის კერძოდ ხორცისგან, აი ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა მიექცეს ამ ვიტამინის შემცველობას ადამიანის ორგანიზმში, ეს არის B12 ვიტამინი.